და გვითხარით ორი სიტყვით. მე რა ჩვენ გვყავს მუსიკალური წამყვანი, ასე ვთქვათ, ჩემი ჯიჯაბუკის კლუბის სავსე ძაღი, მელექსია. მადლობა. პოეტს არ უნდა რომ ჯერ აკადროს პოეზიას, პოეტობას და მელექსე ვარო ამბობს. აა, ძალიან კარგი, მივესალმე. მოგვეცადა ლექსი თანამდებობა. წაგვიკითხე დათო, წაგვიკითხე. მოდი გენითვალე, მოდი. დათო რაგვარია? დემურიშვილი. ხო, დათო რეპეტიციებზე რომ თან ცისფერ თვალება, თან ქერა. ეს ეგეთი ვიყავი ოდესღაც. თოვლის დედოფლის მზადება კლასში. ერთი პიესის ცხრაჯერ განხილვა. ქაი და გერდა ცეკვავენ ქარში ჩვენი სპექტაკლის სცენის კვლავ ხილვა. რევანშით იღეს ბავშვებმა სცენა. სპექტაკლის შემდეგ ყველა გაჩუმდა. როლებს მათ კარგად მოარგეს ენა, თვით ანდერსენიც ტრფობით დადუნდა. მეორე ნაწილს ვამზადებთ უკვე. ანტრაქტებს ჩვენ ვქმნით სპექტაკლებს შორის. კონსულიც მოსჩანს თავისი ტროსტით, ვერავინ ინახა მან თავისი სწორი. მოვიდა ბებო, შესძახა, children, სად ხართ, როგორ ხართ, სად იმალებით? ტროსტის მწვავე ხმა მე მყისვე ვიგრძენ მერწმუნეთ, ტყუილად დაიმალებით. უცებ გაისმა მუსიკა ნელი, მერე გუნდებში მე დავიფალი. ისევ მივყავე მუსიკას ხელი, თოვლის გამოჩნდა აქ დედოფალი. ჩვენი სპექტაკლის სცენის კვლავ ხილვა, ქაი და გერდა ცეკვავენ ქარში. ერთი პიესის ცხრაჯერ განხილვა, თოვლის დედოფლის მზადება კლასში. Where is Gerda? Where is Kai? They are dancing with positive glasses. We are going to show people how we prepared in different classes. და კიდე 20 წლის წინ მე და ქალბატონმა თამარმა შევქმენით ისეთი ტილოები. მადლობა. როგორც არის კონკია მთელი სპექტაკლი, მთელი პიესა, თოვლის დედოფალი მთელი პიესა, პიგმალიონი პირველი ნაწილი ელიზა.